თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შხუბის თავი მეზობლების ცნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში იდე იდე მოიცი ერთი ჩემსკენ შენ გაზრდას ჯორა ფერნა მეუწიო ამხნის ხევარ და მე კიდო მოწევა მინდა ხო მეუწია ციხიზირიდან აქამდის და ახლა შენ მეიწი აქზე რასა აქვს რომ უბედავთ ბატონ ბიცინს ბატონი ტიტი მოდი ახლა ვეთორე მოვიდა ტაპორი ჯო მიჭი სიარული იცი რა სიღრმეში მაგფესვები ჩამშპარიშიან ფესვები მე რომ აქვს ღრმად გადგმული ისე უნდა ჩემოდიდე ამიტომ შენ უნდა მოხვიდე ne ne ukai da motivar ho motivar e datikona vidi dasxe sholotsvebi khokh spasiba za daveri batoni bizin alisa sa malisa sa asruleba surulebi sasa batoni bizin isasa pulisa sa gulisa sa sulisa sa dregzelobi sasa asamotitli sasa jamrtelobi sasa ეხისასა ხელისასა თვალისასა წვირისასა ყურისასა პირისასა სახისასა ებიჯო გააკეთე ორი წუთი დასვენებისასა თუ არა გასკდა ტვინი თავისასა ბიზიკონე პაპა შენი დახმარე მაქვს ჭირდება შენი ხელების ჭინიმე რა გინდა ლეიმურას რა მე რამდენად გითხარი ნუ მაწყვეტინე მაგიურ რიტუალს თქვა რა მოხდა ამნაირი რა მოხდა და ინ გადანეული გამოჩნდა კიდე უბანში ნაატეხან კიდე ვალიან ხოთი ვინ კაცო ვინა და იორამა ნათენლაშვი გაიღვიძე ოლიგარქო გარეთ გამო შენ ხალხი ასეთ დღეშია და რა გაძინებ შენ ნუ ხრინავ შენ ნუ გძინავ შენ დათიკონა სასწრაფოდ ჩახსენი ამ აწყვეტილ მატარებელს ბოლო ვაგონი სოსო გადმოდი ეგ ეჩქარა ვიქნები რა ბიძიკონე პეპე კეი თამაში ყოფილა პუპუჩუქ მოდის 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 ვაი მე დედა ვინ მოდის კაცო და ასქია მოდის დაეტიო სოთესაში დემოკრატია მოდის დემოკრატია მოდის მოხეთქავს ყველაფერს მომაშორეთ ეს კაცი ამან უნდა შეიწიროს ჩემი ნერვები სპოკოინა ბაბა ბიზიკონე იმდენი ლენტები შეაბეთ ნატრისტიტეს რომ დემოკრატია არ გემუქრებათ მე ვიყო ოპო იორამ შენზე ამბობენ სტრასბურგიდან დემოკრატიის ბომბები ჩამოაქვსო და მართალია? ისი ბიზიკონე პაპა გეინგონე რამე არა ფერი არ მესმის ხონდა ადიკი დროზე ზეითკენი ყურში არ შეგიძლეს მა დემოკრატია იკათ მოდი პატალა ხუჯუჯანამუნამუ უნდა მოგეფეროთ და მოგხარშო ნოდარ, რა დაგემართა ნოდარ? ვა, აკაც არ არისო. აბა სადვეძებო ვეღარ გავიგე. ფუფალ, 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 ფუფალ. უთქვი საკონსტიტუციო სასამართლოს მონარჩენებო თქვენა. რა შვების უხო? ისევ უფასო ფულს ეძებ? ვეძებ, ბაშ. იმაგრამ ან ბიძინასი არ გეშინია ან გველკუასი მაროგორ კიდა დალოცვილო ვარდი უეკრო თვის მოუკრეფია
ეცებე სუხო ეცებე ვინც ეცებს ის პოულობს კიდეც შესაცოდა მშენა ბიძიკონე პაპა ჩაგიმატო ცხენი წყალი კიდე ცხელი წყალი მინდა კაცო გული მაქვს უკვე დადუღრული ეს რა გაბედა იორა მანათენაშვილმა დემოკრატია მოდისო მაგისინ უგეშინია აგერ იმნაირი წერილი გაგიშანშანე რომ საჩხერის ავტობუსივით მოაბრუნებს ხარს ისევლე შენსკენი საანა ვიყავით და საანა ვარ დღეს ექენა უწერია ქანა და გენეი კითხა და ველოდები გამოგვეყნებას და წამიკითხავენ შენ ახლა ახალი ფურცლები მოიმარჯვე და ის დაწერე თუ საით მივდივართ მაგას რა თუნა ფურცლები საათს მივდივართ მაგას ერთი სიტყვით მივაწერ კუთხეში გათ ნუ წერდელობ შე მართლა მაიმუნო ახლა ვარ მაიმუნი რა მიცი სანამ წერდი მე მატიანეს მიდახონდინა ჩემო მბრძანებელო ბიძიკონე პაპა სათხოვარი მაქვს თქვენთან იქნება ერთი შემოულაწუნოთ ამას დაგვალულია რა სამო ბრეზიკო ეს აღა დაგვალული ხარი არ ყოფნის ერთ ჭამაზე დაგვალულია აბა რა არის იმან კიდე სულ გამოაპრუტუნა იმ ფოთელმა მონიკა ბელუჩიმ შემოულაწუნეთ რა იქნება თქვენი ხელების ჭირი მე არ შემოულაწუნო ხელ შემოგიბრუნებს მანი შემოულაწუნეთ მბრძანებელო არ შემოგიბრუნებთ ამას ხელის განძრევა რომ შეეძლოს რაღაცას გააკეთებდა და ამის გაკეთებული გინახავთ რამე აგეძღვენიც მოგართვით აი მე დააკავე თუ არა მომკლავს ეს დაგვალული ესა ხომ გითხარი ხელ შემოგიბრუნებს თქვა ვაიმე მომეჭრა შეულის ზედა მესამედი აბა კისერი მე არა მაქვს და არი ქალე იმურას დაუძახე ჩვენ მონიკა ბელუჩის ეკა მიშველე ეკა მე ძახთით ბიძიკონე პაპა ვაიმე დედიკონა რა იყო ესა ხადური მაგი მეკუთრის შენგან შემართლა პოლიტიკურად დაგვალულო ამას გაგიხსენე პროცესს საჭიროა არი ნერვიულო ნოდარ ხომ იცი როგორი გული აქვს საერთოდ არ იმახსოვრებს წენას წაით ახლა დენეკე თაკინანი ყველაი დასვენება უნდა კაც ემოციურად პირფერობაზე ორიენტირებული ავსტრალიელი ხიხო მივდივარ მაგრამ ფეხები რომ კონდეს უკან დამრჩებოდა აბიძიკონე ბაბი კარგი ამბავი მაქვს თქვენი და თქვენით თქვენთვის თემიდა ჩამოვიდა საბერძნეთიდან მე ვიყო ვინ არის კაცო თემიდა სამართლიანობის ქალღმერთი ვაი მე რა დღე გამითენდა იმან დემოკრატიაო ამან სამართალიო რა გინდა თქვენ გინდა სულ დამღუპოთ ლამაზია თემიდა ძალიანი რაღაცას მათყვებ ახლა დათიკონა სიმართლე და ლამაზი ვის გაუგია ლამაზი მე ვიცი დაპირება და ოცნება ვინ ხარ შვილო ასეთი ლამაზი? სამართლიანობის ქალღმერთი ვარ. მე საათ ხარ შვილო ამდენი ხანი? დავიხოცეთ შენს ლოდინში. ნუ გეშინიათ ბებო, აწი თქვენს გვერდით ვიქნები. გვეშველა და ისა. რა მოუხერხოთ ამ თემიდას ბძენობიძიკონე ბაბა? რა და ეგ გოგო? კვირიკაშვილს უნდა ჩაუგდოთ ხელში. ეგ მოულის ბაგას. რადაც არ უნდა დაგვიჯდეს, სამართალი ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ. ხა, ეს რა კარგად მოიფიქრეთ. ველიკი მუდრეცი ხართ მე ვიყო. წავედიაბა მე. სადა ხარ? ეს თემიდა ფერისტია მე ვიყო. ბრმა უძახე შენ და თვითონ ჩაუვარდა ხელში ამ პრაკლიატი რუსთავიორს. წავედი მე ბიძიკონე პაპას უნდა მოუყვე. მე არ ვიყო ბიძიკონე, თუ მაგ სამართალს არ უჩვენო როგორია სამართალი. აბა, წასტრაფოთ გატოკეთ და ვირზე შესმული ჩამოატარეთ უბანში. ყველამ ნახოს როგორი სამარცხნო რამაა სამართლიანობა. აი, ასე დაემართება ყველა სამართალს, რომელიც გამიჯუტდება და განსხვავებულ ხასიათებს გამოავლენს. ხედავთ ხალხო, თვალებსაც ვერ მისწორებს. მონებო,
შიერ მუცელა უნიფხო მონებო რა შეჭადით? ბიძიკონე პაპა, ვინ დაგნიშნა შენ ამ უბნის თავკაცად, ვინ მოგცა ამ ხალხზე ბატონობის უფლება, ცუდად ხარ ატეხილი სამგლე გოჭივით. არ შეგრჩება იცოდე. დედიკონა დედა, დამეწვა გული ამ საცოდაობით. ესენი არია ხალხი? სამართლიანობა უსამართლობად გამოიყვანეს და მე ვირად. ნუ გაშირია, ჩემოდაია. არ ჩაგაგდებ ამ გენის ხელში თუ ყოფილვარ ზებრა ზახარიჩი. აი! დაიჭირეთ, არ გაუშვათ ეს ბოროტ მოქმედები. დაიჭირეთ, დაიჭირეთ. შავ ზღვაში ჩავარდა მზე საქართველოსი. რა გამოიყვანს? მეწოდება ჩემი ქვეყანა. გაგლეჯილი, გამოგლეჯილი, ნაქარალი, ნაქორალი. ღმერთო შენ დაამხე ჩვენი მტერი ქართველ ტყლაპია. ქუძე კაცი გამოვიდეს და ერთ ხმად შევძახოთ. აღსდეგ საქართველო! აღსდეგ საქართველო! აღსდეგ საქ... დაპარულან ეს ოხრე.